Kobuletis ir kinigzis sadgurši vart, randenime tlis cinčuen gada vigret ak randenime objekti, magram kidev darča, gada sagebi da amitom movedit dres Kobuletis kinigzis sadgurši. Ეს დარული წესი პატარა გამწოვია, რომელიც ფაქტიურად არ მუშაობს. გას როგორ არ ხმარობთ, ქალბატონო, აბა ქვაბები რატო გაქვთ აქ? არაგნები ყავთ. აბა ეს რა არის? აი ტარაკანა გასრესილი აგერ არის. ეს რა არის, ნახეთ რა სიბინძურია. ამ ბოთლებს რატო აგროვებთ, ქალბატონო? ხო, მარა რამდენი ხანი უნდა ინახოთ, მითხარით? 3-4 დღეში ამ რაოდენობის მას ლიმონათის როგორაა? ლიმონათის არის და ყველაფერს. აი ნახეთ, ეხა მე ამას ნახავ სულს. სოკი და ის რომ შემო. ქალბატონო, араყია. араყის სუნია, ნახეთ. ნახეთ, აი ქვევითაც რა მდგომარეობაა, ზე კატასტროფა. კუთხეში არის ზუსტად განლაგებული ეს ლუდის ბარი. დუქანი უფრო რაღაცა ჯიხურია. ძალიან ძველი რკინის ჯიხური. ძირთად მამაკაცები ლუცვამენ. აი ესეთი მაგიდებია. Ну, ყველაფერი ძველი პირდაპირ ქუჩაშია. თუმცა მიუხედავად იმისა, ძველია, ახალია, პატარა, დიდია, უბრალო ხალხისთვის არის თუ ბრალიანი ხალხისთვის არის, სამზარეულო უნდა იყოს სუფთა. ეს არის ქობულეთში, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, სადგურში, ყველაზე ცენტრალურ ადგილას, სადაც ჩამოდის ტურისტი. ეს არის კინიგზის სადგური, აქვე საპირფარეშოს გაჩვენებთ შემდეგ. შეხედეთ მაცივარში რა მდგომარეობაა. სოსისები, კვერცხი მოხარშული, ნუ რაღაც პატარ-პატარა კეთდება. მაცივარიც დასასუფთავებელია. თუმცა აი араყების რაოდენობა ნახეთ, გაურკვეველი. გადაზავებული, აი არ ვიცი როგორ მომზადებული, ძალიან საინტერესოა. ვინახდეს კონტროლს უვნებლობაზე, რამდენად უვნებელია ეს პროდუქცია. აქვე არის დასასვენებელი, აქვე ძინავს პერსონალს, აქვე ეწევა პერსონალი, აქვე ახდეს. ხო, აბა ისვენებს დღის მანძილზე? კი, ხო, გასაგებია, მაში დღის მანძილზე ისვენებს, დღის მანძილზე შუა დღის ცილი არ არის პრინციპში ცუდი. ტერიტორია კატასტროფულად დასასუფთავებელია. მე მაინტერესებდა ეს ობიექტი, იმიტომ რომ წინა ჩამოსვლაზე დაკეტეს, მოასწრეს და ეხლა ჩვენ პირდაპირ აქ შემოვედით და მოვასწარით გადაღება, გაჩვენეთ რა ხდება. პრინციპში მესმის მე რატო დაიკეტა ობიექტი. აჰა, ასე გამოვალთ და დანარჩენს უკვე თვითონ თქვენ გააკეთეთ დანარჩენზე შეფასება. საკმაოდ მძიმე სუნი დგას, აქ დიდხანს ვერ გავჩერდები, აი ისედაც ჩანს, აქ რაც ხდება. ისევ და ისევ გეტყვით, რომ ძალიან ძალიან ძველი შელახული მაგიდის გადასაფარებლებია. ეს სამარილი ღია არ უნდა იყოს, უნდა იყოს დახურული, იმით რომ ყველა ტიტკნის თიც და ბუნებრივია. ინფექციის გადამტანი იქნება ესეთი სამარილი ბუზები, რა თქმა უნდა. აი რა გითხრა, თქვენ თვითონ ხედავთ, ძალიან პატარა სივრცეა. აი, ბუზებმა შემაწუხეს, მოდით გარეთ გავიდეთ. ეს არის საპირფარეშო, რომელიც 51 ლარ თეთრი ღირს. ამას შეხედეთ. ფუფ. ამას შეხედეთ. ეს ნახეთ. ეს კოშმარი ნახეთ, ეს არის ქობულეთის სადგური. ამას შეხედეთ, ამ საშინელებას შეხედეთ. აქ თუ ტავში რამე არ, სუნის ამ წუხაროდ არ შეიძლება გადმოიცეს, მაგრამ ლიზა ჭკვიანია, იმიტომ არ შემოდის რა ხარ ყველაფერი და ნახეთ რა მდგომარეობაა, შეხედეთ. ამას შეხედეთ, აი საღორია, სრული საღორი არის. წყალი ხელით უნდა ჩაასხა, თქვენ დაგვინახეს და იატაკზე ეტყობა კიდევაც, რომ იატაკი მოაწესრიგეს ვითომ. ელო შეხედეთ და აი ნესტ შეხედეთ, ყველაფერი თავზე გვეცემა აბსოლუტურად. სრული ანტისანიტარია და კიდე ქალბატონების საპირფარეშო, ნუ ამას ვითომ არაუშავ. აქ სიგარეთსაც ეწევიან, საშინელი სუნია, მაგრამ ქალბატონები თუ ეწევიან გარეთ მოწიონ. წყალი მოდის, ხელსაბანი ვითომ და არის, ეს არ ვიცი რა არის. ხელის გამშვალება შეუძლებელია. ჩვენ წინა გვერდით ობიექტზე რო ვიყავით, იმედია რომ ჩვენ გვერდით ობიექტზე რო ვიყავით, დაგვინახეს და ამიტომ ცოტა მოაწესრიგეს, მაგრამ
ای ساشینلی گماره او باده سرت خویلیه تومسا رازه اون دوی ساوبرو اسالی کالبات آنی سو تاخیر هملیت کوری رپسای ام ساشینل باس ام آنتی سانیتاری است سیبین زور است نخه تصدی داوی ریسکی تی نشیاری رو دیز دایت سما رامه تاوشی آرامیناریتیس پرینسیپشی ایم موت خودی ادمینیستراسیا ساسرپوس شیاگ ایتوسا داستی بگماره او باشی تنم شوم ما آرون دایی مشاوز ایمیتر شومیس اینسپکسیا زود ات وساب تخوی بازیاب اسخوز گبلی ده آت با مشاوز پرسونال آیاک رودسات داج ده با آیاک رودسات داج ده با آیاک رودسات داج ده با آیاک ریسکیس ایناشت گبا ایست ساشین نسپیر پرسوش آرون دارسه بودست کابوله چی سیرت خویلیا اساری اینگزی سادگوری اساری کالاکیس سایزیت آبادی پیروزیش تا بچه دیلبا عبت اسادگوریت اخالیب دبا شمسول توریست داد ارمایت گیند راس خداوس عوض آنلیس سونی آنتی سانیتاریا دستی بینزوره آمیس موت منده یاد اگه موت منده آراری ساق ماریسی که دلبیت موت اسریگ بولی اون دایی خواست دا ابسلیت رات اینفراستوکتورا اون دایی خواست گامر طولی ای خدای تغلجیلی میغلجیلی مغلجیلی ای کوئاناشی خواهلا پریت این می‌دیست خواهلا پری ریموت دب دا خواهلا پری سوپتاو دب. تریتوریازه سادگوریست تریتوریازه. اوام راوی گاکی راوی بولی جیخوریا. اوام راوی تنخش مودیس. بیلتپس خیدولبن تا کینیک زده. عبت اسادگوری مشاوز. ارمت داتی تتریگر سپیر پرسششی شسلا. امیس موت استریگه با. راوندا داشتیس. ایم دنی. رو ای امت گماریو باشی. ام خوبو کالاکیس سایزیتو باراتی. سخوار دم تسخوئنی. گامچه را ممکن است بلمدم. تخواره گدمه خو آن را برد انزیاگاب. را پریم. رادا یامیس که که تیبک می‌دارم تند تا نیترس ایترس. آن ایمیش ساشیش رو باری رو چهار دست. چهار واردس کیاریس. تا گویندارم که که تیس. می‌مارت توی مس. آره. مگرام خداوس خویلدا. خداوس آرایی ساق ماریسی آوتسیل بلاتوندا. می‌مارتاد می‌شه می‌زلیاب. ایردا پرت. تلویزیس می‌شو بیت. می‌واد صدینا. خم تو کانال باس خم. دا دالیانگ تخت کدک کنترلت. تو رات اویت ابسترام ارمو رات اک اتبا. را پریم‌ماریس. را اک اتبسامیس کامورت خواست. زالیان نشنالوانیارو، اوساب تخوی باید خواست. اتصالی، تا کامویکولیت، شیافت، تا موادس اسریگت.